წლევანდელი წლის HR კონგრესის ფოკუსი ეს არის საერთაშორისო სერტიფიცირება HR პროფესიონალების და ISO სტანდარტები, რომელიც ხელს უწყობს HR სისტემების და ორგანიზაციული სისტემების და ორგანიზაციული მართვის სისტემების სრულიად ახალ ეტაპზე გადაყვანას და საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობას. ეს არის გამორჩეული, აბსოლუტურად უპრეცედენტო ისტორიული ღონისძიება იმ მხრივ, რომ ის არის უკვე აღიარებული გლობალური მასერტიფიცირებელი HR მასერტიფიცირებელი ორგანიზაციის მიერ. ეს არის HRCI, რომელმაც მიანიჭა აღიარება ამ ღონისძიებას, რაც თავის მხრივ ამ ღონისძიებაში ჩართულ HR პროფესიონალებს, რომლებიც არიან საერთაშორისო სერტიფიკატის მფლობელები, აქვთ საშუალება, რომ სამი გლობალური კრედიტის მოპოვება შეძლონ დასწრებით და მონაწილეობით ამ ღონისძიების. ასევე გამორჩეულია, რომ ეს ღონისძიება არის მხარდაჭერილი და ჩვენ გვყავს საერთაშორისო კომპანია როგორც გლობალური პარტნიორი და სპონსორი, ეს არის SAP, რომელიც ქმნის ძალიან საინტერესო ტექნოლოგიურ ინოვაციაზე და მომავალზე ორიენტირებულ ვორქშოპს, რომელიც იქნება ბიზნეს ლიდერებისთვის და HR დირექტორებისათვის ამ კონგრესის პარალელურად ჩადგმული ვორქშოპია და ამ ვორქშოპის დროს კიდევ ერთხელ განვიხილავთ ამ საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობის პროცესში დიგიტალიზაცია და ავტომატიზაცია რამდენად ხელს უწყობს ორგანიზაციებს და HR სისტემებს გადავიდნენ მოკლედ განვითარების ახალ საფეხურზე.